Çakırulu. Գիտեմ, որ սուրպասը ռադիոյն սոնելու բուտ կոնսմենտ ռադիո պիրուլ արխս փիլիցիտրոյ չեսրուլ դա ծամետի սատի դա ատի ծուտի դրես արիս ոտխշայվատի տրադիցի ուլատ խովալ ոտխշայվաս սարմոգիտ գենտ պիրուլի դան օրամբե մուսիկի սաց Կատացիմա չակլուլով արիս պիրդա պիրետերշի լալիսետուրի ձե դավիս սինցածե դա Միխել ճավախշուրի գաղութգովիս տխեղոնը գլացիմաս. Ես ռադիոյն սուհաս մի վեսանլի չեմ, ուտքեն մոգես մի կոգես ունի չեմ ու կոլեգևու չեն ստու մարս, թավիդան է տելեպոնիս նոմեր չի վաղսել եմ չունց ռադիոյն սուհաս որեսորմոցիոտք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 ո
დირექტორ გენერალურმა დირექტორმა კალბატონმა ნანა გოთუამ ფონდი ქართული გალობის დირექტორმა და კალბატონ ნათია ჩხარტიშვილმა კომპანიის შილდას ხელმძღვანელმა. აი ხა ჩვენ ვიდრეს თამაშად წავს უკვე სტუმარი ყავს რომელიც ამაში ჩართულია ეთნომუსიკოლოგი პროფესორი ბატონი დაღეჩოვლიაშვილი და უკვე სატელეფონო ხაზზე ჩვენ ჩაგვერთვება ბატონი გიორგი კეკელიძე. გამარჯობა ბატონ გიორგი. ალო. გამარჯობა ბატონ გიორგი. მოგესალმებით. გამარჯობა, გამარჯობა. დიდი მადლობა. ჩართვისთვის გილოცავთ ამ მნიშვნელოვან საქმეს. ერთის ხრივ საგულისხმოა რომ ძველი ბედობას მოხდა ფოლკლორთან დაკავშირებით, ფოლკლორის დარბაზის კეთდება თქვენც რომელიც აქამდე განყოფილების სახით იყო თუ არ ცდები და ამასთან დაკავშირებით იქნებ გვითხრათ უფრო ფრცლად. უშუალოდ ეს განყოფილება არ არსებობდა ჩვენთან ამ მიმართულებით. უბრალოდ ამ შემთხვევაში ჩვენ მუსიკალურ განყოფილებას და აუდიოვიზუალურ განყოფილებას გადავაბარეთ. ეს საქმე ძალიან გასაგები მიზეზების გამო ადამიანი რომელიც ხელმძღვანელობს ამ განყოფილებას არის ამ საქმის ძალიან კარგი და დიდი პროფესიონალი დავიჩოვლია შეს გულისხმობ და შესაბამისად მე ვფიქრობ რომ ძალიან აუცილებელი საქმე დაიწყო. მე ასე ვიტყოდი, არა მხოლოდ სასურველი, არამედ აუცილებელი იმ რაოდენობის გამო, რომ ჩვენ გვაქვს სერიოზული მასალა, რომელიც არის დაცული ეროვნულ ბიბლიოთეკაში და მისი გაცხრება არის საშური საქმე და მეორე მხრივ ჩვენ ვაპირებთ ოჯახ-ოჯახ თანამედროვე ტიპის ფოლკლორული ვთქვათ ჩანაწერებიდან დაწყებული შემონახული ოჯახებში ჩანაწერები შევინახოთ, გავაციფროთ, იმიტომ რომ ზოგადად მუსიკის ისტორია არ გულისხმობს მხოლოდ რჩეულთა ისტორიას, ასევე ფოლკლორის ისტორიას არ გულისხმობს მხოლოდ რჩეულთა ისტორიას, იმიტომ რომ ჩვენ შეგვიძლია დავაკვირდეთ კონტექსტებს, ამ კონტექსტების ცვლილებას, განვითარებას და შემდეგ. ძალიან კარგია რომ ყველაფერს კერძო ბიზნესში დაუდგა გვერდით, გულისხმობ ფონდ ქართულ გალობასა და კომპანიას შილდას, იმიტომ რომ სახელმწიფოსა და კერძო ბიზნესის თანამშრომლობა კარგ მაგალითს ბადებს ამ თვალსაზრისით. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. ბანჩიდან დაკავშირებით ჩვენ ვსვლავთ. ეროვნულ საქმეთა და ჩაიყარა საფუძველი ბატონ გიორგის თავოსნობი და მართლაც კი ხავსობ. მართლაც. აი ჩვენ ვსვლავთ ვისაუბრებთ ბატონ დავითთან ანტენაზე. კიდევ ერთხელ დავაკვირდოთ ჩვენ მიგვინა შემოგვიერთდა და ჩვენი სტუმარი გახლავთ პროფესორი ბატონი დავით ჩუმლიაშვილი მახსოვს. დიდი მადლობა მომზადებისთვის და მნიშვნელოვანია რა თქმა უნდა დღეს რა ხდება ეს ძალიან ისეთი საინტერესო, მაგრამ საიდან დაიწყო, საიდან მოვიდით დღემდე, იმიტომ რომ დიდარია საჯარო ბიბლიოთეკის მუსიკალური მიმართულება, თქვენ დიდი ხანია მუშაობთ იქ და ძალიან კარგად იცით აი ფონდის მდგომარეობა რა, როგორ რანაირად არის და ახლა უკვე იმედი რომ უფრო უკეთესად წარიმართება აი ამ დარბაზში ფოლკლორის მსხოვილებისთვის ძალიან საინტერესო იქნება, ქართველებისთვის რა თქმა უნდა. მოგვიყევით ამ ფონდების შესახებ, რომელიც მუსიკალური მართლმადიდებლობაში არსებობს. მოგესალმებით და მადლობას მოგახსენებთ მოწვევისთვის. ამ მართლაც საინტერესო თემასთან მიმართებაში, ამ სიახლესთან მიმართებაში.
ამ დარბაზი მუზეუმი ესე დაერქმა ფოლკლორის დარბაზი მუზეუმი ამ სივრცეს სადაც რომლის ბაზასაც საწყის ბაზას რა თქმა უნდა წარმოადგენს ეროვნული ბიბლიოთეკის მუსიკალური აუდიო ფონდი ეს ფონდი საკმაოდ დიდია და რა თქმა უნდა არ გულისხმობს მხოლოდ ფოლკლორულ ჩანაწერებს ეს ყველა სახის ჩანაწერია იქ თავმოყრილი უნდა ითქვას რომ უდიდესი ნაწილი ამ ფონდისა წარმოადგენს ძველ ფირფიტებს ვინილის სახის ფირფიტებს დღეს ვათაშორის ეს სახეობა ჩანაწერებისა რაღაცნაირად ახალ სიცოცხლეს იწყებს ევროპაშიც ამერიკაშიც ძალიან ბევრი არის მოყვარული სწორედ ამ ციფრულ ჩანაწერებს არჩევს ამ ვინილის ფირფიტებს რაღაც თავისი სპეციფიკა აქვს რა თქმა უნდა ამას და საკმაოდ დიდი კოლექცია გვაქვს ჩვენი ფონდი 25000 აღემატება გამოცემების რაოდენობა ჩანაწერების ალბომების თვალსაზრისით და მათ შორის რა თქმა უნდა თავმოყრილია ქართული ფოლკლორიც და საკმაოდ საინტერესო ნიმუშებით უნდა ითქვას რომ ეს ფირფიტები დღეს ხელმისაწვდომი ნაკლებად არის ისეთი ბაზარზე რა ხო ჩვენ ვიცით რომ ფირფიტების ყიდვა დღეს რაღაცნაირად შესაძლებელი იქნება მშრალი ხიდი იქნება თუ სხვადასხვა ადგილები მაგრამ ყველაფრის მოძებნა ნამდვილად გაჭირდა ამ თვალსაზრისით ამ ფონდს აქვს ისეთი რაღაც თვალსაზრისით უნიკალური შესაძლებლობებიც და რა თქმა უნდა ეს მკითხველისთვის ჩვენ მკითხველს მსმენელს ვეძახით ჩვენს განყოფილებაში ხო და ეს სარგებლობა ამითი უკვე რამდენი დიდი ხანია მიმდინარეობს მაგრამ აი ახალი ინიციატივა სწორედ იმას ემსახურება რომ ის მასალა რომელიც ჩვენს ფონდში ინახება და როგორც ითქვა ის მასალაც რომელსაც გზადაგზა შევკრიბავთ და ამისთვის დაგეგმილია რეგიონებში სიარულიც და კარდაკარ სიარული ასაც ქვია ხო აი ესე შეგროვების მის ეს ყველაფერი ამ შემთხვევაში გაციფრდება და ხელმისაწვდომი გახდება ფართო საზოგადოებისთვის და თუ შეიძლება ჩვენს მიმართოთ რადიოსპენელებს თუ იმეს ოჯახში ინახება ეს ფირფიტები და თუ დაგიკავშირდნენ შეიძლება ესე რა თქმა უნდა ეს მე არერთხელ ყოფილა ზარი რომ მომმართავთ რომ აქ ოჯახში კოლექცია ფირფიტები და ჩვენ რეკომენდაციას გავუწევთ არაერთი შემთხვევა ყოფილა როცა ოჯახში ინახავენ ამას და გონიათ რომ უფრო უსაფრთხოთ არის ის ისტორიული ჩანაწერი და ნუ შეიძლება ის დარჩეს და ამ შემთხვევაში ჩვენ ინტერესს არ ამხოლოდ გამოცემული ფირფიტები წარმოადგენს ა ფირფიტები კი არა ჩანაწერები ზოგადად არამედ ჩვენი ინიციატივა ამ შემთხვევაში არა ფირფიტების შეკრებაზეა თუმცა ეს ნაწილი შედის ასე ვთქვათ ჩვენს ინტერესებში მაგრამ ჩვენ ძირითად ინტერესს ახლა წარმოადგენს ის აუდიო ჩანაწერები ეს შეიძლება კასეტაზე იყოს შეიძლება ძველ ბაბინის ფირებზედაც იყოს ხო ფირებზე რო იწერდნენ რომელშიდაც ასახულია აი ოჯახური ტრადიცია სიმღერისა სიმღერა იქნება თუ ზეპირსიტყვიერება იქნება შეიძლება ზღაპარსაც კითხულობდეს ან რაღაცა პოემას კითხულობდეს აი ყველა სახის ესეთი ჩანაწერი შეგროვება არის ჩვენი მიზანი ეს მე ვიტყვი ესეთ რაღაცას პარალელს გავავლებ ეროვნული ბიბლიოთეკის ერთ პროექტთან დაკავშირებით რომელსაც ივერიელი ესეთ სახელწოდებით არის სწორედ ჩვენ საიტზე ბიბლიოთეკის საიტზე წარმოდგენილი სადაც ერთ-ერთი კოლექცია არის ძალიან საინტერესო ფოტომატიანე რომელშიდაც თავმოყრილია არამხოლოდ გამოჩენილი და რჩეული როგორც ნიუ-იორკში არამედ ყველა ოჯახიდან ვისაც სურვილი აქვს და ჩვენ ვცდილობთ რა შეიძლება გაფართოვდეს ეს არეალი ბიბლიოთეკა თვითონ ვცდილობს ამას და დღესდღეობით შეიძლება ითქვას რომ ერთ-ერთი ყველაზე დიდი ფოტოკოლექცია რომელშიდაც ბევრი ადამიანი მათ შორის მეც ამ კოლექციის მეშვეობით აი მოუძებნე ჩემი ნათესავებიც კი რომელთა ფოტოებიც არ მქონდა ძველი ნათესავები რაღაცა და აი უამრავი შესაძლებლობა არის ამ თვალსაზრისით ისტორიის ასახვისა და ჩვენი კონკრეტულად ამ დარბაზის ფოლკლორის დარბაზის მიზანი იქნება რომ ჩვენ რაღაცა ჩვენამდე დარჩენილი ის
აუდიო ისტორია შეიძლება ესე თქვა საქართველოსი შეძლების დაგვარად სრულად იყოს ასახული ამ ბაზაში. ძალიან საინტერესო მიმართულება საიმისოთ რომ ხალხმა თუ მოიტანოს თუ ბევრი ჩანაწერი მინახავს მეც და ბატონო დავით თქვენ ბზანეთ რომ ეს არის ფოლკლორის მუზეუმი დარბაზი ესე და დარბაზი მუზეუმი კი ესეთი სივრცე თავის თავში ძალიან საინტერესო სივრცეა ძალიან მიმზიდველია და როგორც ბატონმა გიორგიმ ბზანა ჩვენი გადაცემის დასაწყისში რომ მეც ხუმრობი თქვი თუმცა ძალიან საგულისხმოა ბედობა დღეს ესე იგი კერძო სექტორი ფონდი კერძო სექტორი შილდ კომპანია შილდას თვალს ასეთ ფონდი რომელიც ქართულ გალობას გულისხმობს ფოლკლორის ცენტრის თანამონაწილეობაც არის გქონი ხო თუ არ ვწდები თვითონ მემორანდუმის გაფორმება ამ შემთხვევაში სახელმწიფო ანუ ეს სამი ტანდემი როდესაც ერთმანეთს ემთხვევა უკვე ანუ ერთიანდება სახელმწიფო სტრუქტურა ხო ეროვნული ინტერესი დგება ამ შემთხვევაში სახელმწიფო სტრუქტურა კერძო სექტორი აი და ფონდი მსგავსი ტანდემი შეიძლება ხოლმე ქართულ ხალხურ სიმღერას და ზოგადად მუსიკა ქართულ ტრადიციულ კულტურასთან დაკავშირებით ასე რომ ესეც მოსალოცია მომავალია ვფიქრობ ერთ-ერთი ესეთი სამაგალითო ქცევა უნდა გითხოთ რომ აი ამ დარბაზის რემონტი იგეგმება როგორც ვიცით და ეს დარბაზი თავისთავში ფოტოს ვინც ნახავს ანუ ძნაყოფია ნახავს რომ ნამდვილად ძალიან კარგი საპრეზენტაციო და მათ შორის შეიძლება ითქვას საკონცერტო დარბაზათაც ძალიან ლამაზად გამოიყურება და რა ბედი უნდა იყოს ამას ეს დარბაზი რემონტება დათო მეც მომართავ ბარემ აქვე რომ ერთად გაწიფასო მერე ვიდრე რემონტი დაიწება დარბაზის აფუნქციონირებას როგორ ხედავთ როგორ მისი ამოძრავება როგორ რა გეკმებიათ გაქვთ ამ დარბაზთან მიმართებაში იცით რა არის ხო დარბაზთან ესე სახელწოდება ესეთია ეს სივრცით გან ეს ოთახი ეს სივრცე თვითონ ამ დარბაზული დარბაზისა იქნება ეროვნული ბიბლიოთეკის მეორე корпуსში მეორე корпуსში და რა თქმა უნდა ეს ინიციატივა უბრალოდ ეს შეთანხმება ბიბლიოთეკასა და ფონდ ქართულ გალობასსა და კომპანია შილდას შორის ნამდვილად მისასალმებელია აი თქვენ თქვით რომ ტანდემი ასე ვთქვათ სახელმწიფოსა და კერძო სექტორს შორის ფოლკლორთან მიმართებაში იშვიათია ხოლმე თუმცა ფონდი ქართული გალობა ამ შემთხვევაში მოგვიყვა გამორჩეული არის სწორედ აი ქართული ხალხური განსაკუთრებით ხალხური სიმღერისა და გალობის მიმართულებით მათ მიერ არაერთი ძალიან ძვირფასი ღონისძიებისა თუ გარკვეული პროექტების განხორციელების პირდაპირ გზით მიდის ჩხარტიშვილების ოჯახთან შეიძლება ითქვას ორივე გზა და ესეც რა შეეხება დარბას ამ შემთხვევაში ეს თვითონ სივრცე ამ იმ ოთახისა სადაც ჩვენ ვიქნებით ძალიან დიდი არ არის მაგრამ დატვირთვა კი მგონია რომ ძალიან საინტერესო ექნება აქ თავს მოიყრის ძირითადად ეს იქნება აუდიო ჩანაწერების ასე ვთქვათ დემონსტრირება ხო ბაზა რომლის მოსმენაც რა თქმა უნდა ადგილზეც იქნება შესაძლებელი და როგორც ვთქვით აი ფოტომატიანესთან მიმართებაში ეს ონლაინ საშუალებებითაც რა თქმა უნდა ეს გაციფრება სწორედ ეს მიზანი აქვს აი ერთ-ერთი მთავარი თვისება ამ დარბაზისა ამ ასე ვთქვათ ფოლკლორული დარბაზისა ის იქნება რომ მასში თავმოყრილი მასალა იქნება ფართოდ ხელმისაწვდომი. დღესდღეობით არსებობს რა თქმა უნდა ეს ცენტრალური არქივი იქნება კონსერვატორიის ფოლკლორის კათედრაზე დაცული უძვირფასესი მასალა ფოლკლორული მასალა თუნდაც ტელევიზიის რადიო ტელევიზიის ფონდში არსებული ასევე ძვირფასი ოქროს ფონდი მაგრამ რაღაცა ის შეიძლება რა ხო აი რაღაცა ხელმისაწვდომია თულად ხელმისაწვდომია და ჩვენი მიზანი არის აი სწორედ შეკრებული ეს შეკრებილი მასალა რასაც თავს მოუყრით ამ ჩვენს ბაზაში ეს იყოს მარტივად ხელმისაწვდომი და გასაზიარებელი საზოგადოებისთვის ძალიან კარგი საშუალება იყო ფოტოს შემთხვევაშიც ამ პროექტმა ძალიან გამართლა მე ჩემ თავზე მაქვს გამოცდილი და მინდა ვთქვათ მსმენელსაც გაუზიარო ეს შეიძლება მოგიწონა როდესაც არა მე არ ვარ ფოტოში ამ შემთხვევაში მე და მიშო რაცა მუშაობდით
კონკრეტულ პროექტზე და უეძებდით მაგათეთ გვაინტერესებდა დედას ლევანას ხარისხიანი ფოტო საიმისოთ რომ გამოგვიყენებინა დოკუმენტურ მასალად რთულად მოსაპოვებელია ან ინტერნეტიდან უნდა გადმოწეროთ ცუდი ხარისხით ან სხვა შემთხვევაში უნდა მიადგე ისევ არქივს და მთელი ფორმებია შესავსები საიმისოთ რომ გამოგატანონ და ონლაინ საშუალებით კიდევ თქვენ ბიბლიოთეკას აქვს იმის საშუალება რომ მაღალ ხარისხს გაწვდის და შეგიძლია მოიხმარო სკანირება მაღალი რეზოლუციით და ძალიან სასიამოვნოა ხოლმე ძალიან კომფორტულია და ამის მეშვეობით უფრო ცნობადი გახდა ასე ვთქვათ იმ ვიდეოში არსებული მასალა. მე მინდა რომ ერთი დეტალი ასე გაუსვა ხაზი ერთ დეტალს ჩვენ ფოლკლორის დარბაზი ეს იმას არნიშნავს რომ ფოლკლორის შესახებ ეროვნულ ბიბლიოთეკაში პირველად იწყება რამე ასე ვთქვათ პირველად ექცევა ამ სივრცეს ამ სფეროს ურადღება ესე ნამდვილად არ არის ჩვენს ეროვნულ ბიბლიოთეკაში არსებობს ქართველოლოგიის განყოფილება, რომელშიდაც ფოლკლორთან დაკავშირებით ვინმე თუ რამეს მუშაობს, ამ განყოფილებაში დაცული მასალას გვერდზე რაულის ნამდვილად. ანუ ეს ქართველოლოგიის განყოფილება ცალკე, ეს პერიოდიკის განყოფილება ცალკე, სადაც ეს ძველი გაზეთები ინახება და ასე შემდეგ, ხო, ჟურნალ გაზეთები. მაგრამ ამ დარბაზის ფუნქცია სწორედ შეიძლება ითქვას აუდიო ჩანაწერების წარმოჩენა არის და ამ თვალსაზრისით ამ ყურადღების გამახვილება მკითხველთაგან. კი ბატონო, ჩვენ ჩანაწერი და შემდეგ მოგვისმინოთ ერქომაიშვილების ჩანაწერი, პირველი ფონო ჩანაწერები 1917-19 წლები ძველი ორი რა გიგო ერქომაიშვილის ანსამბლის გუნდის შესრულებით. მოგვისმინოთ და შემდეგ ისევ დავბრუნდებით ეთერში. კიდევ ეს ერთი წინ გადადგმული ნაბიჯია ჩვენი წინაპრების დანატოვარის მოვლის შენახვის პატრონობის და პოპულარიზაციის ზოგადად შორის ასეთი ძალიან კარგი პროექტები და ინიციატივები აქვს ასევე გიორგი კალანდიასაც მაგ გიორგი გეგელზეს თავის თავად და მათ შორის კიდევ რა შეიძლება განასხვავებინა საერთო იყოს ასეთ პროექტებში ნუ თავის თავად ის რომ შეგროვება ხდება ძველი მასალისა რა თქმა უნდა ამ თვალსაზრისით საერთო ელემენტები არის შეიძლება ითქვას რომ რაღაც თვალსაზრისით ისეთი ავსებენ ერთმანეთს და ჯანსაღი კონკურენცია შეიძლება იყოს რაღაც თვალსაზრისით რაც ცუდი არ არის ჩემი აზრით იმიტომ რომ ეს თავისთავად
რაც მეტი არქივიებში იქნება ჩართული ამ მოძიებაში და ეს მით შედეგობრივის მგონია მეტად შედეგიანი იქნება ეს ყველა. ბატონო დავით, აი, როდესაც დავიწყეთ მე პირად, როცა დავიწყეს ჩემი პირადი არქივის შექმნა, საიმისოთ რომ ანსამბლს გვეხემძღვანელა შემდეგ ამ ჩანაწერებისგან, ეს თითოეული ანსამბლის სატკივარი იყო, რომ ვის აქვს გამორჩეული ჩანაწერი, რამდენად არსებობს ეს ახალი ვარიანტის მოძიება. ლოკები როდის გამოჩნდა, ამასაც დიდი ინტერესი იყო გრიმოს ჩანაწერი. ბევრი დღეს საბედნიეროდ შეიძლება ითქვას, რომ ერთის მხრივ ეს კონკრეტულმა თაობამ დიდი საქმე გააკეთა ამაში, კონკრეტულად ჩვენ სოციალურ ქსელში წვაწყდებით და ისედაც ვიცით, რომ არსებობს სხვადასხვა ძველი ლოტბარ მომღერლების არქივი. მათ შორის ცნობილია ბატონ ანზურ ქომაიშვილის არქივი, რომელიც ყველაზე მდიდარი იყო ეს კერძო არქივებს შორის და ყველას ინტერესი იყო, რომ გამორჩეული ჩანაწერები ჰქონდა. მეც პირად არაერთხელ შავიშვილი თქვენთან მოვისმინეთ სახლში, რომელიც ძალიან ესეთი იყო, განსხვავებული იყო. ფაქტობრივად ეს ჩანაწერები საოჯახო არქივები ნელა გადადის მუზეუმებში და ხდება სახელმწიფო დაცვის ქვეშ. ამის გამომზეურება, როდესაც მოხდება ონლაინ რეჟიმში, როდესაც ჩვენ ვეძახით, ყველასთვის ხელმისაწვდომი იქნება. თქვენთან არსებობს ისეთი მასალა, რომელიც სანამ ექსპედიციას დაიწყებთ და სანამ რამე კონკრეტულს მიიღებთ, მანამდეც არც თუ ისე ნაკლებად საინტერესო ბაზა გაქვთ, მე ამ ყოფილი თქვენთან. არაერთი სიმღერა, მაშინ წაღების პრობლემა იყო, რომ მე სწავლობ და რამდენიმე თითქმის ერთი საათი ვიჯექი ვისმენდი კონკრეტულ ერთ ჩანაწერს, ვცდილობდი რომ მესწავლა და ეს მიხსიერებით მიმეტანა ასამბლამდე და ასეც მოხდა. თქვენც აპირებთ რომ გამოამზეუროთ და უკვე გამოიტანოთ სააშკარავზე თქვენი არქივიც, რაც ხელმისაწვდომი იქნება ყველასთვის. ეს პროცესი დაწყებული გვაქვს თვითონ დიგიტალიზაციისა, ანუ გაციფრების ამ ჩანაწერების ქართული მასალა, ზოგადად არა მხოლოდ ფოლკლორული, არამედ ქართული ჩანაწერები. კლასიკური მუსიკაც იქნება ეს თუ ასე შემდეგ და ფაქტიურად საკმაოდ დიდი მასალა უკვე არის გაციფრებული, თუმცა ჯერ ონლაინში, ონლაინ წვდომა ჯერჯერობით არ არის, მაგრამ იდეა სწორედ ამ დარბაზისა, რაზედაც არის საუბარი, ამ ფოლკლორული დარბაზისა, სწორედ იმაში მდგომარეობს, რომ ეს ყველაფერი, განსაკუთრებით ფოლკლორულ მასალაზე როცა საუბარი, მართლაც იყოს ხელმისაწვდომი ფართო საზოგადოებისთვის. ეს საკმაოდ რთულია ამ ხელო მასალის ბაზის ატვირთვამ. კი, მაგრამ ეს გამოცდილება აქვს ბიბლიოთეკას, ფოტოს თვალსაჩინს და მართლაც მე ეჭვი არ მეპარება, რომ კარგად გაართმევ თავს. ჩვენ ისმენელი ყოს, დიახ, გისმენთ? ალიო. გამარჯობა. ალიო. მოგესალმებით, მიტროფანე საგარეიშვილი ხონის რაიონიდან, ბატონო ლალი, ბატონო დავი, ბატონო მიშო. ეხლა ვისმენდი ამ სიმღერას და მინდა გითხრათ, რომ ქართულ ფოლკლორს გადარჩენილი არ უწერია. ასეთი შესანიშნავი მომღერლები გვყავს, შესანიშნავი რამ და ამ სიტყვა სიმღერებმა უნდა აღორძინოს ქართული ფოლკლორი და შესანიშნავი შესრულებაში, მიუხედავად იმისა, რომ ძველი ჩანაწერი იყო ყველაფერი, მაგრამ მიუხედავად ყველაფერი ამისა, შესანიშნავი სიმღერა იყო, შესანიშნავი რამ ყველაფერი, ისისაც მინდა მადლობა გადაგიხადოთ, დიდი მადლობა ყველაფერ ამისათვის. დიდი მადლობა თქვენ, რომ აღნიშნავთ ყოველთვის. წარმატებას და ყოველივე კარგს. დიდი მადლობა. მადლობა. ბატონ დავით, ისევ დარბას დაუბრუნდები. რამდენიმე თვის წინ შეწყდა ამ დარბაზში, ასე ვთქვათ, საკონცერტო ქცევები. ბევრჯერ გვინახავს აქ საგუნდო ფესტივალი ჩატარებული ამავე დარბაზში, რომ სწორად ხდები ეს ბიბლიოთეკის დარბაზი. ხო, ჩვენ არ აგვერიოს, რომ ეს დარბაზი, ეს დიდი დარბაზი, რაც არის, სადაც ღონისძიებები ტარდება, ის სივრცე არ არის, ასე ვთქვათ, ჩვენ ფოლკლორული. ეს გაჩნდა კითხვა და კომენტარებშიც იყო ეს, რომ ეს დარბაზი იქნება. არა, არა, ეს მემორანდუმია, სწორედ ამ დარბაზში დაფორმდა. მეორე პირველ კორპუსში არის ეს, უბრალოდ მესამე კორპუსში ბოდიშ ვიხდი. მესამე კორპუსი არის ის, სადაც ეს დიდი დარბაზია, ძალიან ლამაზი და სხვა შორის რომელსაც ასევე ესაჭიროება მგონია უკვე
პატარა რემონტი. მანდაც არაწენდა მსგავსი რამ. აქ ტარდება ღონისძიებები, მათ შორის კონცერტები ტარდება ხშირად, მუსიკალური საღამოები და ასე შემდეგ, სხვადასხვა გამოფენები ძალიან ხშირია. ეს ძალიან დატვირთულია ამ თვალსაზრისით ეს დარბაზი. თუმცა ბიბლიოთეკაში ასევე არის საკონფერენციო დარბაზიც. არანაკლებ საინტერესო და საინტერესო და ასევე დატვირთული. აი, ზოგი ეროვნული ბიბლიოთეკა ამ თვალსაზრისით შეიძლება ითქვას რომ ესეთი გულუხვი არის, იმიტომ რომ ეს ღონისძიებები, რომლებიც მან ტარდება, ფაქტობრივად არის უფასო. ამიტომ და მისი ასე ვთქვათ მსურველი ამ დარბაზებით სარგებლობისა ძალიან ბევრია და წინასწარ ეწერებიან და რაღაც ისე 2-3 თვით ადრე წერდნენ. ეს ხდება ხოლმე ძალიან დატვირთული ეს არის რა ეს ძალიან კარგიც არის იმიტომ რომ ეროვნული ბიბლიოთეკა არა მხოლოდ წიგნების საკითხავი სივრცეა არამედ ეს არის კულტურული და კულტურული განათლებისა და კულტურული გარდა ხალხური სიმღერისა ამ ბაზაში თუ მოიძებნება სხვა ქვეყნის მუსიკალური შემოქმედება, კონკრეტულად ტრადიციული მუსიკა და თუ არის ასე ვთქვათ ინტერესი აი ამ ბაზის გაცნობისა, იმიტომ რომ მოგეხსენებათ ეს სიმღერები მაგალითად გიგოი რქომაიშვილის 30-იანი წლები იქნება ეს თუ შემდეგი თუ გვიანი უფრო თუ ადრინდელ ადრეული აკაც ინახება და დაგურკის ინახება გამოცემული ნაწილი თქვენ უდესი გაქვთ რა თქმა უნდა ეს ყველაფერი მაგრამ ყოველთვის ნაკლები არის ხომა ინტერესი სხვა ქვეყნის ტრადიციული მუსიკის მიმართ მაგალითად საინტერესოა თუ მოგმართავთ ახალგაზრდობა და თუ ეცნობათ თუ ადარებს ის ქართულ ხალხურ სიმღერას როგორ მღეროდნენ ადრე მაგალითად საქართველოში და როგორ მღეროდნენ მაგალითად ესპანეთში კორსიკაზე საფრანგეთში ან სხვა ქვეყნებში თუ არის ეს აი ეს შერეული თუ არის ამ ბაზაში თუ უჭირავს ადგილი ასე ვთქო სხვა ქვეყნის მუსიკალურ კულტურას კიდე საინტერესო ჩვენს ფონდში ბუნებრივია ეროვნული ბიბლიოთეკის აუდიო ფონდში არა მხოლოდ ქართული ფოლკლორია ამეთ მსოფლიო ფოლკლორის ნიმუშები მრავლად არის. დღევანდელი ტექნოლოგიური შესაძლებლობები, ხო, ეს YouTube-ის არსებობა და ინტერნეტ შესაძლებლობები, რა თქმა უნდა, ამ სივრცის არსებობამ გარკვეულად შეგვიმცირა მსმენელების რაოდენობა, მაგრამ ამის პარალელურად უნდა ითქვას, რომ ჩვენთან მაინც არის ისეთი ჩანაწერები და მრავლად, რომელსაც დღეს YouTube-ში ვერ მონახავთ. აი ამის თქმა მინდა. ანუ ეს პირდაპირ ესე მოძებნოთ ვერ ეხლა მიშოს შეკითხვიდან გამომდინარე, ერთი კერძო შეკითხვა თუ შეიძლება. თვითონ თქვენი ოჯახის ტრადიცია ძალიან ყურადღებაა, ზა ყურადღება მისაქცევა დავით, იმიტომ რომ თქვენ ხართ ცნობილი კომპოზიტორის მიხეილ შუღლი შეიძლება და მაგალითად ქართული სიმღერის ლეგენდის კაბატონ ინოლა გურგულიას ვაჟი ვწამდები და თქვენი ოჯახის ჩანაწერების თუ ინახება აქ. მართალი გითხრათ, ეროვნულ ბიბლიოთეკაში მე მივედი 1998 წელს, 98 წლიდან მუშაობ იქ და განყოფილების უფროსად დავინიშნე მაშინ პირდაპირ და რო გავეცანი ამ ფონდს, იყო ჩემთვის ძალიან დიდი სიურპრიზი. სახში გქონდა რა თქმა უნდა ხა ჩემის ტრიოს სამაიას ჩანაწერები, მაგრამ იქ ვნახე ისეთი ჩანაწერები, რომლებიც სახში არ გქონდა. მათ შორის ისეთი ერთი იყო ღია ბარათზე გამოცემული რაღაც აფხაზეთის პეიზაჟი ამ სურათ იმაზე ამ ღია ბარათზე და ზედ არის ჩაწერილი რა სიმღერა და ასე ტრიო მღერის. ასე რომ ესეთი საინტერესო რაღაცები დამხვდა მე ამ ფონდში. სახში რაც მოგვეპო კი რა თქმა უნდა თქვენ ანსამბლი ანჩის ხატის ხელმძღვანელი და თქვენი მეუღლე თავნათოლ ორდავა კიდე ასაბლის სათანადოში ისტორიის ასე ისინი ზოგადად და მე ერთ დეტალს აღვნიშნავ ხაი ფერც ჩანაწერების შეგროვებასთან დაკავშირებით.
ერთი წელი არ არის გასული, ჩემმა ნათლიამ და ჩემის მეგობარმა და ამ ტრიოს, მისი ტრიოს ერთ-ერთმა ძმა, გიული დარახველიძემ გადმომცა, აი შეიძლება ითქვას ესეთი ფირფიტები, ოღონდ აი რენტგენის იმაზე დაბეჭდილი. ეს თხელი ფირფიტები, დრეკადები, ფირთხელი ფირფიტები. ეს გამოცემული ბუნებრივია არა, ეს არის შინაური ჩანაწერი, მაგრამ უნიკალური ჩანაწერი ეს არის უცხოენათა ინსტიტუტში მათი ახალგაზრდობის დროს ჩაწერილი სიმღერები და მათ შორის გიტარაზე როგორ უკრავენ გიული და ინოლა ერთად რაღაც სხვადასხვა ნიმუშებს იქ არის სხვა შორის რობერტ ბარძიმაშვილი და რაღაცა და ანსამბლი ძალიან საინტერესო ჩანაწერია ჩემი აზრით რომელიც ასევე ჩვენი ახლა დაარსებული ამ დარბაზის ფონდში შევა. ძალიან დიდი მადლობა. მე ახლა მოძებნე ტრიო სამაიას ჩანაწერები ვიდეო ფორმატში და ისე ვინც უყურებს ჩვენ გადაცემას და მათ ორს შემდეგ დიერგისმენთ გამარჯობათ. რა არის ეცეთ ძალიან კარგი ეგ ყველაფერი, მაგრამ თქვენ ხეხლა თქვით, რომ ქართული მუსიკის ისიც არისო და მე სარაჯიშვილის აი შავი პლასტინკა მაქვს ესეთი პლასტინკა. და თუ გინდათ რომ მოგაწოდოთ. რა თქმა უნდა დატოვე თქვენი კოორდინატები ჩვენს რეჟისორთან, ხმის რეჟისორთან და ჩვენ აუცილებლად დაგირეკავთ ქალაქში. დიდი მადლობა ამ ზარისთვის. მაგრამ რა თქმა უნდა ეს ფირფიტაც იქნება. ალბათ უნდა ინახოს ყოველთვის ესეთი გამოხმაურება, რომ შემდეგ იქნება იყოს განსხვავება. კი ბატონო, მოდი მოვისმინოთ ქალთა ტრიო სამაია, შემსრულებლები ქალბატონები ინოლა გურგულია, მედიკო სიხარულიძე და გიული დარახველიძე, ასრულებენ სიმღერას ნეტავ რად გიკვირს რომ მემღერება. ასეთი სიმღერას ინოლა შეკვია ძმენა. ძმენა. თქვენ შეგიძლიათ ჩვენი საიტის საშუალებით ადევნოთ პლუს კადრს, გთავაზობთ, მოვისმინოთ ეს სიმღერაც. შემში დამა ნედნი ერება ყველა განხულობს ვენი ერთებე ხულობს იმ ღერის და ყველა განხულობს ეს ხედა ამიტომ Granache mod gomisel da me armitria Granate gibil sarotale di vodantra Da mai ter khaguli tristizat mi mignia mi davero desta una burata la mai certa guri tristezza mi mignia mi davero desta guida da tu Mena khreba Amasim gherisgan Artsra darcheba Ve vartsad nakhav chveni erkete Ve nakhav simga Sima Fera, Fera.
აი რომ დაგამონჯებს ისეთი და სულ შეიკრას. ხო, აი მე მინდა ვთქვა რომ ფოლკლორის დარბას ამ შემთხვევაში ცოტა უფრო ფართო გაგებით ფოლკლორს ვიგულისხმებთ ჩვენ და არა მხოლოდ ასე ვთქვათ უშუალოდ ეთნოგრაფიული აი ეს ჩანაწერი და არამედ არა მხოლოდ მუსიკალურს და თვითონ მუსიკალურშიდაც არა მხოლოდ ძველ ხალხურ სიმღერებს არამედ თვით შემოქმედებითი ასე ვთქვათ ჩანაწერები რაც არის ზოგჯერ შეიძლება ეს არ იყოს პირდაპირ აი ძველი ხალხური ჰარმონიის მქონე ან რაღაც მაგრამ ყველა ჩანაწერი ჩვენთვის იქნება საინტერესო. ეს ყველაფერი ამას აქვს მუსიკალური ასპექტიც, აქვს სოციოლოგიური ასპექტიც და ისტორიულიც. რა თქმა უნდა, ყველაფერი ეს ამ თვალსაზრისით იქნება. ყველაზე მნიშვნელოვანია აუდიო იქნება. ყველანაირი აუდიო მასალა, რომელიც მოდის წარსულიდან. ალბათ შეიძლება ასე. და მთავარი არის დაახლოებით როდიდან სრული დატვირთვით როდიდან დაიწყებს ეს დაბაზი ან პირველი მერცხალი როდის უნდა გამოჩდეს და როდის ველოდოთ იმიტომ რომ მეც მაქვს ამის ინტერესი გულწრფელად გეტყვით უპირველესად ალბათ იმ არქივის რომელიც თქვენთან არის და რა თქმა უნდა მე კიდევ ერთხელ მადლობა უნდა გადაუხადო ფონდ ქართულ გალობას ჩვენ ამ შემთხვევაში ეროვნული ბიბლიოთეკის მხრიდან არის ძალიან დიდი ასე ვთქვათ სასიხარულო ეს თანამშრომლობა ფონდ ქართულ გალობასა და კომპანია შილდას და მათი ასე ვთქვათ დახმარებით ეს ჩვენი დარბაზი უნდა გარემონტდეს ალბათ რამდენიმე თვეში, 1-2-3 თვეში უკვე უნდა დასრულდეს ეს ყველაფერი, ხა იწყება მხოლოდ და ამის შემდეგ უკვე დავიწყებთ რა თქმა უნდა პირველ რიგში იმ მასალით, რომელიც ჩვენს ხელთ არის. ამის პარალელურად გეგმავთ რომ ეს გასვლითი ექსპედიციებიც გვექნება საქართველოს სხვადასხვა კუთხეში, სწორედ ასეთ ჩანაწერების მოგროვების მიზნით და ამის ასე ვთქვათ აღწერა, ამის კლასიფიკაცია, ბაზის შექმნა ეს ჩვენი მუდმივი სამუშაო იქნება. ბატონო, თუ არ შეგიძლიათ უკაცრავად და თუ ჩვენ ძალიან დაინტერესებული რადიოს ისტორია და ამ კუთხით აინტერესებს და ძალიან კარგი ცოდნას და განათლებაც აქვს მათ შორის. ძებერებში ნერკოსაყურადღებო წინადადებას მიიღებთ ხოლმე მათგან. აი თქვენი ღონისძიების შესახებ როგორ შეიძლება მათ მიბაძოთ ინფორმაცია? ალბათ ჩვენ ჩაგვაყენებთ საქმის კურსში. კი, რა თქმა უნდა, მას მედიასთან ჩვენი ურთიერთობა ეროვნული ბიბლიოთეკისა საკმაოდ აქტიურია, თუმცა მეორე მხრივ არსებობს ჩვენი საიტიც ეროვნული ბიბლიოთეკისა, რომელშიდაც ასე ვთქვათ ეს ინფორმირება ამის შესახებ მუდმივად მოხდება. ბატონ დავით, მინდა გითხოთ ამასთან დაკავშირებით, როდესაც რემონტი მიდის ამ პარალელურ რეჟიმში, თქვენ აუცილებლად ყველაზე მეტად ალბათ გესაჭიროებთ ეს სტრუქტურა ონლაინ რეჟიმის როგორ უნდა გამოაქვეყნოთ. თუ არის ამაზე მუშაობა და ეს როდის იქნება, ასე რომ ეს რემონტს ხელს არ უშლის და არის პარალელურად ამაზე მუშაობა. რა თქმა უნდა, მართალი გითხრათ, ჩვენს მემორანდუმში ჩადებული არის ერთი მხრივ ამ თვითონ სივრცის გარემონტება, მაგრამ ამავე დროს ტექნიკური აღჭურვილობაც. აი ამაშიც გვეხმარება პროგრამული უზრუნველყოფა, გვეხმარებიან ფონდი ქართული გალობა და კომპანია შილდა და ჩვენი ასე ვთქვათ რა განყოფილება მანამდე ჩემი მუსიკალური განყოფილება არის ხელმძღვანელიც ვარ ეროვნულ ბიბლიოთეკაში ამ თვალსაზრისით ნამდვილად საჭიროებს დახმარებას და განახლებას ნამდვილად საჭიროებს და ეს ერთმანეთთან დამოკიდებული რა თქმა ერთმანეთზე დამოკიდებული რა თქმა უნდა არის ეს ცენტრის დასრულამდე ცოტა დრო რჩება და ჩვენ ხშირად გვავიზდება ხო ეს ვინც გვიან შემოგვერდა შეიძლება არის ის ვინ არის ჩვენი სტუმარი შევახსენებ რომ ჩვენი სტუმარი გახლართ ეთნომუსიკოლოგი პროფესორი დავით ჩოღდაშვილი ანჩის ხატის ხელმძღვანელი მომღერალი მგალობელი ეს რომ ძალიან საინტერესო თემაზე ვსაუბრობთ ჩვენი გადაცემა თანდათან უახლოვდება დასასრულს მე მინდა ერთი სიმღერა შემოგთავაზოთ ბოლოსკენ მაგრამ მანამდე მინდა გითხრათ ჩვენს მსმენელს ვუთხრა რომ ეს მნიშვნელოვანი ამბავია ნამდვილად და დარწმუნებული ვარ ჩვენი ქვეყნის მასშტაბით სოფლად რაიონში ქალაქში
შეიძლება მივიწყებულიც კი კონდეთ ის ფირფიტები და ის ჩანაწერები რომელიც მათ აქვთ ან არიცოდნენ რა მნიშვნელობის მასალა უდევთ ამიტომ გთხოვთ რომ მოძებნოთ ეს ყველაფერი ნახოთ დაგვიკავშირდეთ ჩვენ რადიოშიც ჩვენ შემდეგ ბატონ დავითს მიოწვით ამ ინფორმაციას და აი ამ საშუალებით თქვენი დახმარებით იქნება შექმნათ საქართველოს ისტორია და ხაზი უნდა გაუსვათ იმას რომ შეიძლება ჩათვალოს ვისაც აქვს ესეთ ჩანაწერები რომ ეს არ არის ღირებული ეს არ არის ის მაღალი დონის ეს იქნება არასწორი მიდგომა არის იმიტომ რომ ის ასახავს ჩვენს რეალურად ოჯახის ისტორიას და საქართველოს ისტორიის ნაწილია ასე რომ ყველაფერს ამას ჭირდება დაცვა თავმოყრა ბატონო თუ შეიძლება რეკომენდაცია გაიწიოს ისეთ ოჯახებს სადაც ასაკოვანი ადამიანები ბრძანდებიან და ახალგაზრდებს ვრთხოვოთ მათი წარსულიდან მათი მეხსიერებიდან კონკრეტული ზღაპრების სიმღერების თუ რაღაც აუდიო ჩანაწერების გაკეთება და მოწოდება თქვენთვის იმიტომ რომ თითოეული მათგანი ასაკიანი ადამიანი წარმოადგენს თავის თავში მატარებელია იმ არქივის რომელიც თქვა საინტერესო იქნება ჩვენ გადაგვდა ესეთი რამ მუშაობდით თბილისურ მუსიკაზე თბილისში ჩაწერილ მუსიკაზე რომელიც ქალაქურ მუსიკად მოიქცა სომხური აზერბაიჯანული ირანული ეს ამ მიმართულების 1900-იანი წლების 1900-იანი წლების და ვეძებდით ამ ჩანაწერებს და ვერსად ვერ მივაკლიეთ რაც ვიცოდით ის გასაგები იყო მაგრამ კიდე გვინდოდა რაღაც ისეთი გვეპოვნა რაც გამო არ იყო ცნობილი და კარვასლაში მივედით სადაც გითხეს რომ აქ არის გამზადებული გადასაყრელად გამზადებული მასალა, მაგრამ იქ რაღაც ფირფიტები ინახება და იქნებ თქვენ ჩახვიდეთ და ნახოთ. ნუ მესმის რომ იმ მომენტში ეს მოხდა რაღაცნაირად, ვიღაც კაცს მეუტანია ეს ფირფიტები 25 ფირფიტა და იქ აღმოჩნდა სწორედ ლონდონის გრამოფონის ემბლემით აღმოჩნდა ძველი ჩანაწერები თბილისში ჩაიწერეს როგორც ჩანს. და ის ჩანაწერები გამოვიცით ჩვენ მაშინ და სწორედ ამ აი ამით გადარჩა იმ მომენტში გაქრობას ის ფირფიტები და სწორედ ასე შეიძლება თქვენს დაგემართოთ. ამიტომ ყველა აი ამ ფირფიტას აქვს მნიშვნელობა უდიდესი და გთხოვთ რომ ნებისმიერი რომელიც თქვენ ოჯახებში ინახება, ან იცით რომ ვინმეს თქვენ მეგობრებს ან სანათესაოს აქვს ასეთი პატარა არქივი რომელსაც უბრალოდ ყურადღებას ან ვერ აქცევს ან არის ის მნიშვნელობა გთხოვთ რომ ჩვენ კვალიფიკაციას ნუმის ცენტ თქვენ. აი ბატონი დავითი თავის გვერდზე ერთად. სადაშორის ჩემი ერთი გადაცემის თემას ასე დაიგეგმო რომ არ ქონდა ჩვენ რადიოფონში მხოლოდ ორი ჩანაწერი იყო შესანიშნავი მომღერალი ქალის ბარბარა ჩახვაშვილის და ის მოჯახიდან მივიღეთ ჩანაწერები და თქვენ ჩვენ შეგვიძლია თქვენს დაგიპარაროთ და მოგაწოდოთ და ჩვენ ფოლდსაც მივაწოდოთ ეს ჩანაწერები. ჩვენ ნაცემას ვასრულებთ ქალაქური სიმღერით, იხნელების შესრულებით, ბულბულო ასე ქვია სიმღერას და ვასრულებთ ჩვენ გადაცემას. დიდ მადლობას გადავხდით ბატონ დავით სტუმრობისთვის და დარწმუნებული ვართ რომ სულ მალე კიდევ საინტერესო სიახლეები შევხვდებით. წარმატებას გისურვებთ და ჩვენი გადაცემა იგულეთ თქვენს გვერდით და თქმა უნდა საჯარო ბიბლიოთეკის გვერდით, მუსიკალური მიმართულების გვერდით ჩვენ შევეცდებით რომ პირველებმა გავუშვათ ყველა ეს სიახლე რომელიც დაკავშირებული იქნება თქვენ მიმართულებასთან და რა თქმა უნდა ქართულ ხალხურ შემოქმედებასთან. მადლობა უნდა უთხრათ ალბათ ფონდ ქართულ გალობას და კომპანია შილდას იმისთვის რომ მათ გამოთქვეს სურვილი და გვერდით დაუდგენ იმ მიმართულებას რომელსაც ჩვენ თვითონ ეროვნ ბიბლიოთეკას ძალიან დიდი მადლობა და ყველას დიდი წარმატება მინდა გისურვოთ და ჩვენი გადაცემა და ჩვენს რადიო მსმენელებს დიდი მადლობა ხმის რეჟისორს თამარ კოჯანიაშვილს და ხათუნ აკაკიაშვილს ვიდეო რომელიც უზრუნველყოფს ვიდეო გამოსახულებას დიდი მადლობა დროებით გამშვიდობებით Swear.
Чакрулло.